2012 წლის 26 იანვარს პირველად გავხდი გაცემა ჰეშტეგის გუნდის წევრი და 2016 წლის 26 იანვარს პირველად მოხვდი გაცემა ჰეშტეგის პირდაპირ ეთერში როგორც სამყვანი. ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი წელი. ამ ერთი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო თემის გაშუქება მოგვიწია მე და ჩვენს გუნდს. თემა, რომელიც დღეს, ანუ 2017 წლის 26 დეკემბერს დაემთხვა ჩვენს დაბადების დღეს, ეს არის ბათუმის დინამოს ბაზის მშენებლობის დასრულება და გახსნის ცერემონიალი. ბათუმის დინამოს ახალ გახსნილ ბაზაზე ვიმყოფები, სადაც ევროპის უმაღლესმა საფეხბურთო ორგანომ UEFA-მ დაგვრთონება, რომ ეთამაშა, მიუხედავად იმისა, რომ სტანდარტებს არ აკმაყოფილებს. როგორც ხედავთ, ბათუმის დინამოელები დღეს შემდეგი შემადგენლობით თამაშობენ, ანუ ძირითადი შემადგენლობაა და პირველი იერიშიც ბათუმის დინამოა, ქავთარაძე მარჯვენა ფლანგიდან. გადააქ ბურთი ცენტრში შონია. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავე, ძალიან ბევრჯერ შევახსენეთ ჩვენს ხელისუფლებას, ბათუმის მერიას, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის და დღეს საბედნიეროდ ამ თემის ირგვლივ ყველაფერი დასრულდა და დღევანდელ დღეს უკვე ბათუმის დინამოს საკუთარი ბაზა გააჩნია. ყველაზე მნიშვნელოვანი სტუმარი, რომელიც ჩემთვის 2017 წელს იყო, ეს იყო გოგი გვახარია. ამ ადამიანის მიმართ უდიდესი სიმპათია გამაჩნია და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის მისი სტუმრობა ჩვენთან, ჩვენს გადაცემაში. მოგზანდით, შეგიძლიათ უკვე მოგზანდეთ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები. დიდი ხედა მოგა მოწვევისთვის. ამ პირდაპირ გეტყვით, ჩვენთვისა ძალიან სანერვიულო და პასუხისგებლიანი ეთერია. ყველაზე მნიშვნელოვანი 2017 წელს ეს იყო აუტიზმის მიმართულებით, ოდესაც ამ თემას ჩვენ შევეხე, ძალიან მნიშვნელოვანი, სენსიტიური და მზნობიარი თემა იყო ჩვენთვის, ჩემთვის პირადად. ინფორმაციის ნაკლებობა წარმოშობს რაღაცნაირ გაუბედაობას, შიშს, გაურკვევლობას. ზოგჯერ მასწავლებელს უბრალოდ ეშინია ზედმეტი პასუხისმგებლობის თავისთავზე აღების, არის ის რასთან აქვს საქმე. თან იმ ვითარებაში, როდესაც ბევრი სტერეოტიპიც არსებობს აუტისტურ სპექტრთან დაკავშირებით. უნდა აღინიშნოს ცალსახად, რომ თანამედროვე მეცნიერები უკვე ამტკიცებენ და ნუ ამას დიდი ხნის მტკიცება არ ჭირდება, მე ყოველთვის ვიყავი ამაში დარწმუნებული, რომ აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე მოსწავლე შეუძლია მიიღოს სრულყოფილი განათლება. გადაცემა ჰეშტეგი 2018 წელსაც ჩვენი ქალაქის, ჩვენი რეგიონის და მთლიანეთ საქართველოს პრობლემატური საკითხების სადარაჯოზე იდგება და მინდა როგორც ერთი რიგითი მაყურებელიც ძალიან დიდი წარმატება უსურვა გადაცემა ჰეშტეგს.